Unsiri 140 სამხედრო ემსხვერპლა ავღანეთში მაზარი შარიფის სამხედრო ბაზაზე მომხდართავდასხმას. დაშავებულია ათობით ჯარისკაცი. ავღანელი სამხედროების ფორმებში გადაცმულმა თალიბანის დაჯგუფების წევრებმა ავღანელ ჯარისკაცებს ცეცხლი მოულოდნელად გაუხსნეს. ადგილობრივი მედიის ცნობით ბაზაზე იერიში თალიბანის 10 წევრმა მიიტანა. ისინი ბაზაზე ორი ავტომობილით შევიდნენ, რის შემდეგაც სამხედროებს ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღებიდან ცეცხლი გაუხსნეს. გარდა ამისა მათ ხელკუმბარებიც გამოიყენეს. თავდასხმისას ავღანელი სამხედრო ის ნაწილი ლოცვის შემდეგ მეჩეთიდან გამოდიოდა. ნაწილი კი სადილობდა. სამხედრო ნაწილის პრესპიკერის თქმით, რამდენიმე თავდამსხმელი განეიტრალებულია. დანარჩენი კი დაკავებული. სამხედრო ბაზა, სადაც თავდასხმა განხორციელდა, ავღანეთის ეროვნული არმიის 209 დანაყოფის შტაბბინა. მაზარი შარიფში ქართველი სამხედროების საქმიანობას ჩვეულ რეჟიმში განაგრძობენ და თავს უსაფრთხოდ გრძნობენ. ამის შესახებ თავდაცვის სამინისტროს განცხადებაში აღნიშნული, როგორც თავდაცვის სამინისტროში აღნიშნავენ, თავდასხმა იმ ბაზიდან 20 კილომეტრის მოშორებით განხორციელდა, სადაც ქართველი სამხედროები მსახურობენ.